პარტია თავისუფალმა საქართველომ სამცხე ჯავახეთში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. თავისუფალმა საქართველომ ბორჯომში დავით ნოზაძე, ახალციხეში რევა სამსონიძე, ახალქალაქში კარინა ბარსელიანი, ნინოწმინდაში ედუარდ ქროჩარიანი, ასპინძეში ჩინოდარ ზაზაძე დაასახელა. თავისუფალმა საქართველომ უკვე წარადგინა საკუთარი კანდიდატები თბილისში, მცხეთათიანეთში, ქვემო ქართლში, კახეთში, იმერეთში, სამეგრელოში, გურიაში, რაჭალეთში, ხულსა და შიდა ქართლში. პარტიის წარმომადგენლებმა კიდევ ერთხელ აღნიშნეს, რომ ისინი ქართულ ოცნებასთან მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებზე შესათანხმებლად მზად იყვნენ. ეს პროცესი არის ძალიან რთული, ძალიან მნიშვნელოვანი და გვინდა ისეთი სია წარუდგინოთ ჩვენ ამორჩევეს, რომ მან ნახოს ის სახეები, რომელიც რეალურად იბრძოლებს სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდე და გაყალბების შემთხვევაში კაბინეტებში კი არ დაიწყებს შეთანხმებების მისწევას ნაციონალურ მოძრაობაში, არამედ ქუჩაში დადგება, რათა ჩვენი გამარჯობა დავიცვათ.